ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების წინაშე არსებული გამოწვევები, პრობლემები და ამ პრობლემების გადაჭრის გზები. აღნიშნულ თემატიკაზე იმუშავებს ჯგუფი ქუთაისში, რომელიც ახლახან შეიქმნა და საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლებით დაკომპლექტდა. ბავშვთა დაცვისა და ადვოკატირების ჯგუფის წევრები დღეს სამუშაო ფორმატში შეიკრიბნენ და თემის გარშემო ინფორმაციები გაცვალეს. უცხოებათა შორის ჯგუფის წევრებმა ასევე მათ მიზნებსა და სამომავლო გეგმების განსაზღვრაზე იმსჯელეს. დღეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, რომელსაც ვახორციელებთ ადგილობრივ სამთავრობო და არასამთავრობო უწყებებთან ერთად. ის მიმართული არის მიუსაფარ ბავშვთა პრობლემების მოგვარებაზე ადგილობრივ რეალობაში. კერძოდ ეხება უწყებათა შორის ჯგუფის ჩამოყალიბებას, რომელიც იმუშავებს ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების პრობლემების მოგვარებაზე. ეს იქნება ჯგუფი, რომელიც შეიკრება სხვადასხვა უწყებების წარმომადგენელთაგან და ისინი დასახავენ ერთობლივ გეგმას თუ ადგილობრივი რესურსებისა და საჭიროებების გათვალისწინებით როგორ შეიძლება მოხდეს ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვთა პრობლემების გადაჭრა ქალაქ ქუთაისში. ნიშანდობლივი არის ის, რომ თვითონ მოსახლეობასაც არ გააჩნია საკმარისი ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ რა ალტერნატივა არსებობს იმისა, რომ ბავშვთან ხარ მიცენ ხელზე. თუ არსებობს ასეთი სერვისები, რომელიც სწორედ ხელს უწყობს ამ ბავშვების ხელმისაწვდომობას იმ ძირითად სერვისებზე და იმ ძირითად საჭიროებებზე, რაც მათ წინაშე არის.